აი ვედრას როცა შპილკები დავცლიხო, სულ სათითაოდ არის ჩალაგებული ეს ფაროსანები. კიდევ აი ეზო იმაში მოაჯირზე მაქვს ხალიჩა დაგებული და აი ხალიჩის ქვეშ არის უამრავი ფაროსანი, აი სულ ჯგუფ-ჯგუფად არის ეს ფაროსანები. თითქმის ერთი თვეა ახალციხეში სოფელ მუსხში მანანა კაველიძე მწერებს სახლის კედლებიდან და ფარდებიდან ყოველდღე ცოცხით აგროვებს, პატარა კონტეინერში ყრის და წვავს. ამბობს, რომ ფაროსანად დღითიდღე მრავლდება. სახლებსა და ეზოებში ფაროსანას გამრავლებაზე საუბრობენ მუსხში კაველიძის მეზობლებიც. თითქმის მასიური, აი მაგალითად ჩვენ ახლა კაკალი გვილაგია და იმ კაკალზე დადიან, მერე თუ რამე ფანჯარაში შეხედეს, რომ აი რაღაცა პატარა ნაჭხლეტია, იქიდანაც კი შემოდიან სახლში. ყოველ ღამე არ არსებობს, რომ არ ჩამოვახვეტო და ისევე დავწვედო. პირში შეიძლება ჩაგივარდეს. და რომ წინდა დაიმა, მაშინ არ იყო და ახლა რა ციტბო იყო, ციტბოს მოეძალა ეს ისა, ფაროსანა. ჯერანას არ მოსულა, რომ ამ ფაროსანა ყავთ, არ ყავთ, არა ვინაც არა. უფრო მეტად სარეცხში. დილით არ არის. შუა დღით უფრო რა, რაც უფრო თბილიტასაც მეტია, უფრო იმაში უფრო შიგნით და შიგნით არის. სურსათის ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ სამცხე-ჯავახეთში აზიური ფაროსანის გავრცელების საშიშროება არ არსებობს და ამ დრომდე რეგიონში მწერს კულტურებიც არ დაუზიანებია. ურბანულ ადგილებზე ხდება ერთეული შემთხვევები, რა დროსაც ეს მავნებელი მიიწევს გამოსაზამთრებელი ადგილებისკენ და მან შესამჩნევი არის მოსახლეობისთვის, იგივე საცხოვრებელ სახლებში, სხვადასხვა ადგილებზე და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ აქ აზიურ ფაროსანასთან ერთად ხდება ჩვენი ადგილობრივი სახეობები ფაროსნების, რომლებიც ძალიან გავს ამ მავნებელს და ხშირ შემთხვევაში ზუსტად ესეთ მავნებელთან გვაქვს საქმე, რომელიც ენდემურია და ჩვენთან დიდი ხანია გავრცელებული. ეს მავნებლები ნაკლებად, ასე ვთქვათ, ზიანის მომტანები არიან. სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სამმართველოში ამბობენ, რომ აზიური ფაროსანას ერთეული შემთხვევები ფიქსირდება, თუმცა ამას მასიური სახე არ აქვს. ერთი ფაროსანასგან ვიღებთ ჩვენ 200 ფაროსანას და 50-55-50 დღეში ისინი უკვე ზრდასრულ ფაზას აღწევენ, საკმაოდ სწრაფად ვითარდებიან, ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ მექანიკურად გავანადგუროთ და შემდეგ მოხდეს მისი დაწვა. ასევე მინდა ვთხოვო ფერმერებს და სოფლის მაცხოვრებლებს, რომ აი სადაც არის ვთქვათ ბაღებში სქელი ფენა ჩამოცვენილი ფოთლების და ასევე ტყის პირებში, აი იქაც იბუდებს ფაროსანა და ვეცადოთ, რომ ეს ადგილებს დავასუფთავოთ და გავასუფთავოთ ფაროსანასგანაც და ნებისმიერი მავნებლისგანაც. ადგილობრივები ფაროსანას გავრცელებაზე სამცხე-ჯავახეთის 6-ვე მუნიციპალიტეტში საუბრობენ. რეგიონულ სამმართველოში ამბობენ, რომ საქართველოში ფაროსანას ჯგუფის 40-მდე სახე ობა გავრცელებული, თუმცა ისინი სამეურნეო კულტურებისთვის საზიანო არაა.